საარჩევნები 2026-ი ბრუნდება პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ ჩვენი შემდეგი ბლოკის სტუმრებს, საარჩევნო სუბიექტის უსუფაშვილი რესპუბლიკელების მაჟორიტარს კანდიდატს გურჯაანში ბატონ ზვიად ყვირალაშვილს, მოგესალმებით ბატონ ზვიად, და ბატონ ვახტანგ ხმალაძეს დიდუბის რაიონის მაჟორიტარ კანდიდატს. პირველ რიგში მინდა კითხოთ თქვენი სლოგანი, რომელიც არის ძალიან დასამახსოვრებელი: გათავისუფლდეთ. რისგან უნდა გათავისუფლდეს საზოგადოება 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე? უნდა გავთავისუფლდეთ უსამართლობისგან, ტყუილისგან, უპასუხისმგებლობისგან, სიზარმაცისგან. ბევრი რამის ჩამოთვლა შემიძლია. მოკლედ ვიტყვი ყველა უკეთურებისაგან, რაც კი სამწუხაროდ არის საზოგადოება. როგორ აისახოთ თქვენი სლოგანი საარჩევნო პროგრამაში? და გეტყვით, უნდა გავთავისუფლდეთ. მთავარი, რატომ ვამბობთ ამას? პირველი ის, რომ მხოლოდ თავისუფალ ადამიანს შეუძლია შექმნას ღირებული და თავისთვისაც და სხვებისთვისაც უზრუნველყოს ღირსეული ცხოვრება და ღირსეული შემოქმედება. ამის გაკეთება შეუძლია მხოლოდ თავისუფალ ადამიანს. და თუ არ გავთავისუფლდით იმ ნაკლოვანებებისგან, რაც მეტნაკლებად ყველას ახასიათებს, მაშინ თავისუფლება ვერ იქნება მიღწეული. და თუ თავისუფალები ვერ გავხდით, ვერც ღირსეულ ადგილს დავიკავებთ მსოფლიო საზოგადოებაში. როგორ აისახათ თქვენი სლოგანი თქვენ საარჩევნო პროგრამაში, რომელიც ჯერ არ გამოქვეყნებულა, რამდენიც მე მაქვს ინფორმაცია, რომ ვერ მოვიძიე? კი ბატონო, პროგრამა მალე გამოქვეყნდება, ამჟამად უფრო ტექსტის რედაქტირება სრულდება და თუმცა თქვენ შეგეძლოთ რამდენიმე პრიორიტეტებზე გვესაუბროთ, რა იქნება რესპუბლიკელების პრიორიტეტები, მთავარი ძირითადი აქცენტები აი მარჩევნებისთვის? Ну, ეს ცოტა რთული ჩამოსათვლელია, მაგრამ რო თემებს მიუთითებ. მაინც. თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი თემა. ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის ჩვენთვის სახელმწიფოს მოწყობის საკითხი. ანუ ის კონსტიტუციური საფუძვლები, რასაც უნდა დაემყაროს და რასაც უნდა აშენდეს სახელმწიფო ხელისუფლება, რომელმაც უნდა განსაზღვროს ხელისუფლებისა და ადამიანების ურთიერთობები, ადამიანთა ურთიერთობები. დღეს ჩვენ კიდევ გვაქვს კონსტიტუციაში ისეთი ნაწილები, რომლებიც გასასწორებელია, არ არის ისე, როგორც უნდა იყოს. ამის გაკეთება ვერც ამ 4 წლის განმავლობაში შევძერით, მხოლოდ მცირეოდენ შევასწორეთ. შემდეგ ის ალბათ აუცილებლად უნდა კითხოთ, რესპუბლიკელები იყავით ხელისუფლებაში 4 წლის მანძილზე, პარლამენტში უმრავლესობაში და როდესაც დღეს რესპუბლიკელები კვლავ გამოდიან არჩევნებზე და ხალხის მოსახლეობას თხოვენ ხარდაჭერას, ალბათ უნებრივია კითხვა ამ კუთხით რა გაკეთდა ამ 4 წლის მანძილზე და როგორ ხედავთ თქვენ რესპუბლიკელების როლს იმაში, რაც გაკეთდა ან ვერ გაკეთდა? კი ბატონო, ის რამდენიმე ცვლილება, რომლის გატანაც მოახერხეთ და მოგეხსენებათ, კონსტიტუციაში ცვლილების შეტანა ძალიან მაღალი კვორუმი სჭირდება. სჭირდებოდა 100 ხმა და 2013 წლის ბოლოდან კორუმი კიდევ უფრო გაიზარდა და ცვლილებას 113 ხმა სჭირდება. აი სანამ 100 ხმა სჭირდებოდა, მანამდე მოხერხდა რამდენიმე ცვლილების შეტანა. ნუ ხა მინდა უბრალოდ გითხრათ, რომ ეს იყო უმრავლესობის, ასე ვთქვათ, ინიცირებული, მაგრამ თვითონ ეს ტექსტი ამ ცვლილებისა, თვითონ იდეაც გვეკუთვნოდა ჩვენ. ანუ რომელ კონკრეტულ ცვლილებებზე? ცვლილებები, რომლითაც შეიზღუდა პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილებები პარლამენტთან მიმართებით, რომლითაც შეიზღუდა პრეზიდენტის უფლებამოსილება მთავრობასთან მიმართებით, რომლითაც მთავრობას შეეზღუდა უფლება, უბრალოდ პრემიერ-მინისტრს შეეზღუდა უფლება, რომ თავის ნებაზე შეეცვალა ნებისმიერი მინისტრი და დავაბრუნეთ ის ნორმა კონსტიტუციაში, რომ თუ კი 1/3-ით შეიძლება მთავრობა ხელახლა ნდობის საკითხი უნდა დადგეს, ეს იყო ჩვენი წინადადება, ამას ხარი დაუჭირა მაშინ უმრავლესობამ. ამ ნაწილში მივიღეთ ნაციონალების მხარდაჭერაც და ამ ცვლილების შეტანა შევძელით. თუმცა საზოგადოებისთვის გაცილებით უფრო ალბათ ცნობილი და მნიშვნელოვანი, შეიძლება მნიშვნელოვანი არა, მაგრამ ცნობილი იყო სხვა დაპირებები, იდეები კონსტიტუციაში ცვლილებებთან დაკავშირებით, მათ შორის დედაქალაქთან დაკავშირებით, რომელიც ვერ მოახერხა ამ უმრავლესობამ და კიდევ რამდენიმე ცვლილება, რომელზეც იყო საუბარი ჯერ კიდევ 2012 წლამდე, მაგრამ ამ უმრავლესობამ ვერც მაშინ, როცა 100 იყო საჭირო, ვერც როცა 13 იყო, ვერ მოახერხა. აი დედაქალაქთან დაკავშირებით პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ გვქონდა 98 წევრის მხარდაჭერა, 2 ხმა,
აღარ აღმოჩნდა, რომ როცა 100 ხმა იყო საჭირო, მაშინ გაგვეტანა. როცა კორომი გაიზარდა 13-მდე, მაშინ უბრალოდ შეუძლებელი გახდა კონსტიტუციაში ამ ცვლილების შეტანა. მოგესალმებით, კონსტიტუცია ესეთი რამ არის, რომ იქ უნდა იყოს ძალიან მაღალი მხარდაჭერა და ის მაღალი კორომი, რომელიც ამოქმედდა, ანუ 3/4-ით გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც შემელია გითხრათ უპრეცედენტოა მსოფლიოში. აქ უკვე ძალიან რთული არის ცვლილების შეტანა. თითქმის შეუძლებელია. ამიტომ ამის გაკეთება ვეღარ შევძელით, მაგრამ ეს მარტო ჩვენზე არის ხო დამოკიდებული. ეს კონსტიტუციასთან მიმართებით რაც იყო. ახლა ძალიან ბევრი რამ გაკეთდა სამართლის სფეროში. კერძოდ, სისხლის სამართლის პროცესში უფრო ლიბერალური გახდა სისხლის სამართლებრივი პოლიტიკა. ბევრი ცვლილება შევიდა კანონებში, ბევრი რამ გასწორდა, მაგრამ დარჩა ისიც, რაც ისი გაკეთებაც ვერ შევწელით. პირველ რიგში, იმიტომ რომ თავად უმრავლესობის შიგნით იყო აზრთა სხვადასხვაობა ამ ცვლილებების გამო. ერთ-ერთ მაგალითად დაგისახელებთ, ნარკოდანაშაულისთვის სისხლის სამართლებრივი პოლიტიკა როგორი უნდა ყოფილიყო. იმ პარლამენტის წევრთა რაოდენობა უმრავლესობის წევრები ყავს ხელოვნებაში, რომლებიც უფრო ლიბერალურ პოლიტიკას უჭერდნენ მხარს, საკმარისი არ აღმოჩნდა იმისათვის, რომ ეს ცვლილებები მიგვეღო. მაგალითად, ჩვენ ვიყავით შეპირებული თვითმმართველობის რეფორმას. მე კოალიცია ყავს ხელოვნებაში. ამ კანონის შესაბამისი კანონპროექტიც იყო მომზადებული. მაგაში ჩვენ ძალიან აქტიურად მონაწილეობდით. მაგრამ ისე უმრავლესობის შიგნით ვერ მოხერხდა აქაც მიღწევა ამ ცვლილებებისა და მხოლოდ ორიოდე მოკრძალებული ნაბიჯი გადაიდგა სწორი მიმართულებით. დანარჩენი, რაც პირდაპირ კავშირში არის თვითმმართველობის ფუნქციების გაზრდასთან, თვითმმართველობის შესაძლებლობის გაზრდასთან. მათ შორის აქ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გახდა თვითმმართველობის ბიუჯეტის ფორმირება, რომ ეს ბიუჯეტი არ იყოს ჩამოკიდებული ცენტრალური ხელისუფლების ნებაზე, არამედ კანონის მიერი შევსების წყაროები ქონდეს. ამის გატანა ჩვენ ვერ მოახერხეთ. ახლა ჩვენს პროგრამაში გვიწერი ის, რომ ყველანაირად უნდა შევეცადოთ, რომ ეს გავაკეთოთ. ჩვენ ბუნებრივია ამ საკითხებს დავსვამთ, ვეცდებით მის გატანას, დანარჩენი უკვე პარლამენტზე იქნება დამოკიდებული. ბევრი რამ არის კიდევ. თავრობის ოპტიმიზაცია მაგალითის გეტყვით. ამდენი სამინისტრო ჩვენ არ გჭირდება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ პირველ ეტაპზე სავსებით საკმარისი იქნება 12-მდე ამ სამინისტროების რაოდენობის შემცირება. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ფუნქციური ცვლილებები უნდა მოხდეს. მაგალითად, შინაგან საქმეთა სამინისტროს დღეს როცა ვინმე ახსენებს, მას წარმოუდგება თვალწინ პოლიცია. საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული შინაგან საქმეთა სამინისტრო ეს მართლაც პოლიცია იყო და პოლიცია არის. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს სამინისტრო არსებითად უნდა გარდაიქმნას და უნდა გადაიქცეს სამოქალაქო სამინისტროდ, რომლის ერთ-ერთი კომპონენტი იქნება მართლწესრიგის დაცვა, ანუ პოლიცია. სხვა დანარჩენი ფუნქციები სამოქალაქო ფუნქციები უნდა იყოს. მაგალითად, მიგვაჩნია, რომ პოლიცია გადავიდეს ადგილობრივი თვითმმართველობის. არა, ეს მეორე თემაა. დღესდღეობით მე არ ამგონია, რომ ეს იყოს გამართლებული მანამ, სანამ თვითმმართველობა მართლაც რეალურ თვითმმართველობად არ ჩამოყალიბდება. იმიტომ რომ ეს არის მართვაც და ამას სჭირდება სათანადო გამოცდილებაც. ამიტომ მოდით ჯერ ჩამოვაყალიბოთ რეალური თვითმმართველობა და მე ვიფიქროთ მუნიციპალური პოლიციის შექმნაზეც. ჩვენ მიგვაჩნია, რომ მაგალითად ტოლმილთა და განსახლების სამინისტროს ფუნქციები უნდა გადავიდეს შინაგან საქმეთა სამინისტროში, როგორც სახელის გამოცხადებას ვფიქრობთ. და ვფიქრობთ დაუბრუნოთ აი ამ თავის შინაარსიდან გამომდინარე ამ სამინისტროს ის სახელი, რომელიც მას ჰქონდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დროს. ეს იყო საშინაო საქმეთა სამინისტრო პირველი რესპუბლიკის დროს. დიახ, პირველი რესპუბლიკის დროს. და ეს საშინაო საქმეებს განაგებდეს ეს სამინისტრო. ფიქრობთ, გასაუქმებელი არის რეგიონული პოლიტიკისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო. და
ინფრასტრუქტურის ნაწილი სხვაგან უნდა წავიდეს, ეს უნდა მიებას ეკონომიკის სამინისტროს, ოღონდ სამეურნეო ფუნქციები უნდა აკეთოს არა სამინისტრო, არამედ უნდა აკეთონ კერძო სამართლის სუბიექტებმა. ხოლო თვითონ ეს რეგიონული პოლიტიკის წარმართვა, ეს შეიძლება ცალკე დარჩეს და მე მიმაჩნია, რომ უნდა შეიძლება ეს დარჩეს ცალკე მანამ, სანამ რეგიონული რეფორმა არ გაკეთდება, რეგიონული და თვითმმართველობის რეფორმა სანამ არ დასრულდება, მანამდე შეიძლება ამან ცალკე იარსებოს. მერე კი შეიძლება ისიც საშინაო საქმეებში გადავიდეს. მაგალითად, რისთვის არის საჭირო ცალკე სახელმწიფო მინისტრები ევროინტეგრაციის საკითხებში, დიასპორასთან ურთიერთობის საკითხებში, ასე შემდეგ. ეს ხო განსაკუთრებით ევროინტეგრაციის საკითხები, ხო პირდაპირ საგარეო სამინისტროს ფუნქციაა და მას უნდა შეუერთდეს. ანუ ოპტიმიზაცია უნდა გავაკეთოთ. შინაგან საქმეთა მინისტრი, ჩვენი პროექტი საშინაო საქმეთა მინისტრი, ეს უნდა იყოს არა პოლიციელი, არამედ უნდა იყოს პოლიტიკოსი. მისი ფუნქცია იქნება პოლიტიკის განსაზღვრა მართ წესრიგის დაცვაში. მაგრამ მას არ უნდა ქონდეს უფლება, რომ ჩაერიოს პოლიციის საქმიანობაში. ახლა ჩვენ ერთი ნაბიჯი გადავდგით. ეს იყო უშიშროების სამსახურის გამოყოფა ამ შინაგან საქმეთა სამინისტროსაგან, რაც ასევე ჩვენს პროგრამაში ეწერა, მაგრამ შარშამდლამდე ამის გაკეთება ვერ მოხერხდა. მე მიმაჩნია, რომ ეს გაცილებით ადრე შეიძლება გაკეთებულიყო. გამოიყო ცალკე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სახით, მაგრამ აუცილებელი არის ამ სამსახურის შემდგომი რეფორმა და რა მაქვს ხედულობაში. ამ სამსახურს უნდა დარჩეს ის კლასიკური ფუნქციები, რომელიც ასეთი ტიპის სამსახურებს აქვთ მსოფლიოში. ანუ რა არის ეს? ეს არის საფრთხეების ანალიზი, ეს არის რეკომენდაციების მომზადება, ეს არის პრევენციული დიახტა, ანალიტიკური ფუნქცია. და ეს არის პრევენციული ზომები შესაძლო დანაშაულის გამოსავლენად, სახელმწიფო წინააღმდეგ მიმართული დანაშაულის გამოსავლენად, მაგრამ არა ოპერატიული საქმიანობა. და აქედან გამომდინარე, ამ უწყებას უნდა გამოეყოს ის სამსახური, რომელიც ეგრეთ წოდებულ ფარულ მოსმენებს ახორციელებს. ეს უნდა გავიტანოთ სრულიად ცალკე. ეს უნდა იყოს მხოლოდ ტექნიკური შემსრულებელი ფარული მოსვენებისა, როდესაც იქნება სათანადოდ სასამართლოს მიერ სანქცირებული თუ პროკურორის მიერ სანქცირებული გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში, რომ ეს შინაგან საქმეთა სამინისტრო იქნება, პოლიცია იქნება თუ უსაფრთხოების სამსახური იქნება, რომ მათ განახორციელონ ეს ფარული მოსვენება. ბატონო ხართან, ამ სეგმენტთან დაკავშირებით არ შემიძლია არ კითხოთ და ასევე სხვა ცვლილებებთან დაკავშირებით, აქამდე რა გვიშლიდა ხელს ამის გასაკეთებლად და თუ დაუშვათ იყო უმრავლესობაში აზრთა სხვადასხვაობა ამასთან დაკავშირებით და თუ ეს ცვლილება თქვენი აზრით აუცილებელია, მაშინ როგორი ასე ვთქვათ იყო თანამშრომლობა და კოალიცია ამდენი წლის მანძილზე? მე თქვენ გითხარით ეს რამდენიმე საკითხი, რომელშიც ჩვენ და კოალიციის დიდ ნაწილს კონდა განსხვავებული შეხედულებები. მიუხედავად იმისა, რომ პროგრამაში ეწერა თვითმმართველობის რეფორმაც და ეწერა ქართულობის გულისხმობს. დიახ და ეწერა გამოყოფაც ამ უშიშროების სამსახურისა შინაგან საქმეთა სამინისტროსაგან. მიუხედავად ამისა, ჩვენ თვითმმართველობაში მხოლოდ მოგრძალებული ნაბიჯების გადადგმა შევძელით, რადგან კოალიციაში არ იყო თანხმობა უფრო რადიკალური რეფორმებისა. ისევე როგორც უსაფრთხოების სამსახურის შარშამდლამდე ვერ გამოუყავით იქიდან და თუ ვინმეს ახსოვს, როდესაც ვიხილავდით ამ ფარული მოსვენების თაობაზე კანონპროექტებს, ის კანონპროექტი, რომელიც ფორმალურად ინიცირებული იყო იურიდიულ საბჭოთა კომიტეტის მიერ და რეალურად რამდენიმე კომიტეტის წევრის მიერ იყო მომზადებული, ეს არ მიიღო უმრავლესობის კანონი, ჩააგდო და მიიღეს სხვა კანონი. და ის სხვა კანონი შემდგომ საკონსტიტუციო სასამართლომ არაკონსტიტუციურად გამოაცხადა. ეხლა ამის რეფორმის აუცილებლობა დგას, მაგრამ რეფორმა სწორად უნდა გაკეთდეს. ეს პროექტიც პრაქტიკულად დამთავრებულია, მომზადეს კანონპროექტები, საფუძვლად დაედო ამ კანონპროექტებს არასამთავრობო სექტორის შემოთავაზება,
მათვიერ მომზადებული კანონ პროექტები და ეს ძალიან ახლოს არის იმ მოდელთან, რომელიც ჩვენ ჰქონდა თავის დროზე წარდგენილი. ბატონო ახლან გზარია თქვენი ალბათ ერთ-ერთი ამომრჩეველი, ამომრჩეველს სურს შეკითხვა და გისმენთ გურჯანიდან რეკავენ თუ შეიძლება. გამარჯობა. ალო. დიახ, მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონო ახლანთან გვექნება შეკითხვა ასეთი და დიახ. გასაგებია, ეგრევე გვაირო ბატონი ახლან ის პატიოსებაში. და ბატონო ახლან ჩვენ ასეთი შეკითხვა დაუსვათ 4 წელი კოალიციაში ერთად იყვნენ გაქცევასთან და გაქცევა გურჯაანში. წარმოგვიდგინე და მაჟორიტარი რომელიც მეუღებელია რაიონისთვის და სახელმწიფო რესურსის გამოყენებით ცვლილებებს დავით გაიყვანოთ. ვის გულისხმობთ? ვინ წარმოადგენა? ვის და დავით ჩონგულაშვილს. ქართულმა ოცნებამ წარმოვით წარმოადგინა. დიახ, და ეს ბატონ ახლანის მეშვეობით ან ბატონ ბიზინას ან იმეს მიუატინა თმა რაიონს. არ უნდა ეს კანდიდატი ყოველთ მეუღებელია და თქვენი ეცეის საშუალებით და ბატონ ახლანის გამწეს ამაზე პასუხი რომ რა ხდება ამ შემთხვევაში რა უნდა გავაკეთოთ რომ მოიშოთ ესეთი უნამუშო და უარგისი მაჟორიტარებია. დიდი მადლობა ზარისთვის. ძალიან მოკლე პასუხი მექნება. უბრალოდ ხვა არ უნდა მისცეთ ამ კანდიდატს. და უნდა აირჩიოთ ის, ვინც ვიგაჩნიათ ღირსეულ პირად და პარლამენტის ღირსეულ წევრად, ვისაც მიიჩნევთ. რა შეიძლება ის, რომ ამ შემთხვევაში ქართულ მოოცნებამ, სხვა შემთხვევაში სხვა პარტიამ, ვინც ის, ვისაც ისინი წარადგენენ, ეს არის მათი პასუხის გებლობა და ბუნებრივია ამაში, ვერც მეჩავერევი და ვერც სხვა ჩაერევი. და სიმართლე გითხრათ, არც არანაირი სურვილი არ შეიძლება უფრო ვრცელი იყოს. არც არანაირი სურვილი არ ამბობს, რომ ვინმეს ურჩიო ეს წარადგინოს თუ ის წარადგინოს, ან ვიღაც არ წარადგინოს. მე ვერევი იქ, სადაც რესპუბლიკური პარტია წვეთს, ვინ წარადგინოს კანდიდატად. აი ამას შიგნით ვიხილავთ და გუჯარის შემთხვევაში ჩვენი არჩევანი შეჩერდა ბატონ ზვიათს და ის წარადგენთ და მიგვაჩნია ღირსეულ კანდიდატად. ბატონ ზვიათ, აი გურჯანიდან დაგვირეკეს ალბათ გიყურებენ და რა ინფორმაცია გაქვთ, ვინ არის კანდიდატი, რომელიც სახელმწიფო რესურსი იყენებს და რა პრობლემაა ამე ა სეური სიტყვით ცოტა გამიჭირდება, ვფიქრობ რომ ცოტა ფლად უნდა შევეხოთ ამ თემას. ალბათ მომეცემა საშუალებით რომ ძალიან დიდხანს მოგვიძია ბატონო ახტანგის მოსმენა და ვფიქრობ ჩემი შეხედულება სამ თემაზე მნიშვნელოვანი იქნება და საინტერესო როგორც გურჯაანის ამორჩევლისთვის, ასევე თქვენ თუ თქვენ ტელემაყურებლებისთვის. პირველ რიგში მინდა ჩვენ ხაზი გაუსვათ, სად ვართ დღეს და რა საარჩევნო ველზე ვიყოფით, რა მოთამაშები იყოფებიან საარჩევნო ველზე. ასაგებია ცენტრალური ხელისუფლება კანდიდატებს წარადგენს თუ თავისი რა თქმა უნდა გუნდის მეშვეობით, ანუ გუნდური პრინციპით. ეს ქალაქებში და ასე ვთქვათ თბილისში, ერთ ქალაქებში უფრო სხვა წარმოჩენს უფრო სხვა მიდგომებს, ხოლო რეგიონებში ეს განსაკუთრებულად ფაქიზი თემებია, ძალიან მნიშვნელოვანი და ფაქიზი თემებია, რადგან ასეთი ერთი ხელის მოსმით ხმა რომ ეს არის ქართული ოსმა, ცოტა რთულია, იცით, იქ რეალობა ცოტა უფრო სხვა არის. სხვა ჭეშმარიტებასთან გვაქვს საქმე. ფაქტიურად ქართული ოცნება ეგ იყოფა რამდენიმე სეგმენტად. ანუ პირველი ქართული ოცნება, რომელიც იყო რეჟიმის წინააღმდეგ მებრძოლი ქართული ოცნება რეგიონებში მაქვს განსაკუთრებულად და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მაშინდელი ქართული ოცნება იყო ძალიან თავსებადი კოალიციურ რეჟიმში და მუშაობის პრინციპითაც გამოირჩეოდა. შემდეგ ანუ ეს პირველი ქართული ოცნება, ასე ვთქვათ, დავაკლასიფიცირებთ ასე 2012 წლიდან 2013 წლის ბოლომდე, ასე ვთქვათ. შემდეგ შეიქმნა უკვე შემდგომი ქართული ოცნება, სხვა სახეების, სხვა შემადგენლობებით, სადაც უკვე შედინება მოხდა ამ პარტიულ სტრუქტურაში იმ ადამიანების, რომლებიც აბსოლუტურად არ იყვნენ ჩართული არც რაიმე სახის, ასე ვთქვათ, სისტემის წინააღმდეგ, ან ხმისამაღლებით, ან ბრძოლით, ან ამდაგვარი ფორმატით. უბრალოდ ეს ადამიანები წარმოჩინდნენ, გამოჩნდნენ უკვე თვითმართველობის არჩევნებისთვის, გამოინახა ანუ თავშეყრის ადგილი ქართული ოცნება, სხვადასხვა ფორმატის ადამიანების. აქ მოიყარა თავი როგორც ნაციონალური მოძრაობიდან, ესე თქვა, წამოტიტული მარაზმა საზოგადოებამ, ანუ იქიდან გამორიყულმა და გასუფთავებულმა, ასე ვთქვათ, რაღაც დროზე გაასუფთავეს, ასევე ქართული ოცნების ნაღები, ასე ვთქვათ, უარყოფითი გავლენის ადამიანებისგან.
შეიქმნა და ნუ დაიწყეს მართვა პარტიული სტრუქტურების მართვა. რა თქმა უნდა ეს იწვევა და უკმაყოფილებას არა მარტო შიდა პარტიული სტრუქტურებში მათი ანუ მე როგორც გარეთ დამკვირვებელი ასე ვაფასებ ახლა ამ შემთხვევაში, არამედ კლიად მოსახლეობის შეხედულებებითაც, რადგან ეს იყო მართველი პარტიის სახე რეგიონებში და რა თქმა უნდა როდესაც უყურებენ ადამიანები რომ ვინ ამ შემთხვევაში მართველი პარტიის სახე ცოტა უაყოფითად მოქმედებდა და რეიტინგი რა თქმა უნდა ეს კლება რეიტინგი სწორედ აქეთან იყო გამოწვეული. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ მესამე კატეგორია ქართული ოცნების ასე ვთქვათ ქოლგა აი ამ ყველაფრის მოხდა სწორედ ახლა როდესაც მოხდა წარდგინება მაჟორიტარების და რაიონების თითქმის საუბრობ ხოლმე გურჯაანზე ახლა მე გურჯაანის თემას შევეხებოდი თუ არ საუბრობ ხოლმე გურჯაანზე რადგან ავაკვირდები სხვა ზარი გურჯაანისაც და ტენდენციებსაც და უყურებ რომ ასეთი მიდგომები სხვა რაიონებშიცაა განსაკუთრებულად აღინიშნება სწორედ მაჟორიტარებთან მიმართებაში. Ну, წარმოჩინე ადამიანები, რომლებსაც წლების განმავლობაში ან თვითონ ან მათი ოჯახის მეშვეობით ხორცელდებოდა ნიტვისებების სახელმწიფო კონებს, ანუ ასე ვთქვათ, ფულის შონის ტენდენციაზე იყვნენ გადაგებულები, დააგროვეს რაღაც გარკვეული თანხა და შემდგომ მოიწადნენ ახლა ამ თანხით, ანუ ფულიანი კანდიდატების ჩანაცვლება და რა იმ ადამიანების გარდა, ვინც სწორედ ამ რეჟიმის თუ სისტემის ბრძოლაში ალია ენერგია, ზალა სრული ქონდა ჩართულიყო პროცესებში განვითარების, სრული ქონდა მიიღო მონაწილეობა. ბატონ ზვიად, აი ამ პრობლემებთან დაკავშირებით აუცილებლად განვაგრძობთ და კონკრეტულად გურჯაანში თქვენ როგორ გეგმავთ ამ პრობლემების მოგვარებას, ამაზე თქვენი ვთქვათ კონკრეტული საარჩევნო პროგრამასთან დაკავშირებით უფრო ვრცლად ვისაუბრებთ რამდენიმე წუთი შემდეგ, რამდენიმე წუთი უნდა შევისვენოთ და შემდეგ პირდაპირ ეთერში დაბრუნდებით. არჩევნები 2016 ბრუნდება პირდაპირ ეთერში. მე შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი ეთერი ეთმება საარჩევნო სუბიექტ უსუფაშვილი რესპუბლიკელები და ჩვენი სტუმრები არიან გურჯაანის მაჟორიტარი კანდიდატი ზვიად ყვირალაშვილი და დიდუბის მაჟორიტარი კანდიდატი ბატონი ვახტანგ ხვალაძე. მე ასევე შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენთვის სასურველი კითხვა დასვათ პირდაპირ ეთერში. ჩვენი ტელეფონის ნომერია 240-90-33, ზარი უფასოა. ბატონო ზვიად, თქვენთან გადმოვალ, გავაგრძელებ კითხვას. რა მდგომარეობა გურჯაანის რაიონში ამ 4 წლის განმავლობაში, რა შეიცვალა, რა გაუმჯობესდა და რა გაქვთ პრობლემები და თქვენ კონკრეტულად რა პროექტი გაქვთ, რა პროგრამა გაქვთ ადგილობრივი პრობლემების გადასაჭრელად? მადლობთ კითხვისთვის. მე დავიწყებ იქიდან, რა შეიცვალა, რა გაკეთდა. რა თქმა უნდა, შეიცვალა ძალიან ბევრი რამ, გაკეთდა ძალიან ბევრი რამ 2012 წლიდან. 2013 წელი იყო ძალიან წარმატებული წელი გურჯაანის მუნიციპალიტეტისთვის. ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდა, რომელიც უშუალოდ ვიყავ ასე ვთქვათ თანხების მოძიებაში და პროექტების შერჩევაში, ან პრიორიტეტულ პროექტების შერჩევაში ჩართული. 20-30 წლიანი ოცნება უსრულდა ხალხს იქ, ისეთი ძალიან ქალაქის კუჩებშიც კი ძალიან გაუსაზრესი მდგომარეობა იყო. აღარ ვამობ სოფლები და ასე ვთქვათ მეორად ხარისხოვანი გზები. და არა მარტო გზები, წყლების, სანიაღრი არხების და ასე ვთქვათ სოციალური პაკეტიც კი იყო. წყალმომარაგების სისტემა. წყალმომარაგების სისტემა, თავი ნაწილობრივ ახლა ვერ ვიტყვი ახლა არის იდეალურად, მაგრამ რა თქმა უნდა შედარება დღევანდელი მდგომარეობას, მასშტაბ მდგომარეობასთან ეს არ შეიძლება გამოუჯობეს და მაგრამ მე ხაზე მინდა გავუშვარო, ეს გამოუჯობესება მოხდა სწორედ მაშინ, როდესაც კოალიციური მართლობა იყო. ანუ ადგილებზეც იყო კოალიციური მართლობა, შეჯერებული ეს ინიციატივები, შეჯერებული პრობლემები და ეს თემები არ იყო ერთ გადაწყვეტლებას არ იღებდა თუნდაც ერთი მუნიციპალიტეტის ერთი პიროვნება და ამ შემთხვევაში სოფელთან მართებაში, მოსახლეობა ამორჩეულთან მართებაში ხდებოდა ამის შეჯერება, მთლიანობაში ყველა დეპუტატთან მართებაში ხდებოდა შეჯერება, რადგან მათი წარმომადგენლები იყვნენ დეპუტაცია სოფლის წარმომადგენლები და კიდევ უსვავ ხას, მაშინ ნამდვილად ხორცილებოდა სწორი მიდგომებით და კეთებოდა ძალიან ბევრი. 2014 წელს უკვე შეიმჩნევა კლება როგორც ინფრასტრუქტურული პროგრამების კეთების, კლება ასევე ჩართულობის რაღაც აქტიური ინიციატივების და მე ვფიქრობ 2015 წელს დაუბრუნდა იმ ნიშნს, რაც იყო თუნდაც 2012 წლის დასაწყისისთვის. ეს ძალიან ცუდია. ამის მიზეზი მხოლოდ ის არის, რომ აღარ იყო კოალიციურ რეჟიმში მართვა. Ну, ამის მიზეზი მე ვფიქრობ, რომ კოალიციურ რეჟიმში ადგილზე შეიმჩნეოდა ერთპარტიული მართლობაზე და მონოლითებს გადადიოდა ადგილობრივი მართლობაც. ანუ ბოლშევიზმის პრინციპები იქაც უკვე შესამჩნევი ხდებოდა. უმრავლესობა ჩვენ ვართ, ანუ გადაწყვეტილებას ვიღებ ჩვენ და ეს კარგი არის თუ არა, ეს ცუდია თუ კარგი, ამას მნიშვნელობას შემდგომში უფრო თანათი გახდა აგერა თუნდაც დღევანდელი გადმოსახედიდან, რათელი რამდენად დაიწია თუნდაც თვითმართველობების განვითარებამ ამ კუთხით.
ეხლა ზარია გურჯანიდან კვლავ უპასუხეთ თქვენ სატელეფონო ზარს და შემდეგ გავაგრძელოთ უკვე თქვენი საარჩევნო პროგრამის და თქვენი გეგმების შესახებ. ვისაუბროთ. გამარჯობათ, მოგესალმებით გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით გურჯანიდან, ბატონ ვახტანგთან მინდა ასე ვთქვათ, მადლობის გადახდა წეღან ახსენა საუბარში, რომ მე არ ვერევი სხვა პარტიების კანდიდატების შერჩევაში, მაგრამ ჩავერიე ჩვენი კანდიდატის შერჩევაში და გადავწყვიტეთ ბატონის ზიადის წარდგენა გურჯანის მაჟორიტარად და დიდი მადლობა ამისთვის გურჯანელების სახელით, ბატონ ვახტანგი ნამდვილად ღირსეული კანდიდატია ჩვენთვის, მისაღებია და დიდი მადლობა თქვენც და დიდი მადლობა ბატონ ზვიათსაც. ნამდვილად გამოცდილია, ნამდვილად ბევრი სასიკეთო საქმე. გაქვთ არა შეკითხვა ბატონ ზვიათთან? გაქვთ არა რაიმე შეკითხვა კონკრეტული? შეკითხვა არ მაქვს, უბრალოდ მინდა მადლობის გადახდა იმისთვის, რაც უკვე გააკეთა და ვიცით, ზუსტად ვიცით, რომ ყველაფერს გააკეთა. დიდი მადლობა. მადლობთ, დიდი მადლობა. ზარისთვის მადლობ. ბატონ ზვიათ, რას გეგმავთ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გაიმარჯვებთ? ო დაიწყებ ასე, დღეს ისეთი ტენდენცია რაიონებში განსაკუთრებით მაჟორიტარობის კანდიდატებმა ხშირ შემთხვევაში არიციან რაზე იყრიან კენს და სადმიდიან. ანუ სრულიად მენეჯერული თვალსაზრისით აკეთებენ დაპირებებს, რომ მოვალ გაგიკეთებ დაუშვათ გზებს, დავაგებ, ხვაქებ სანიაღურებს, აგიშენებ და სახლებს, აი შენ, ნუ მთლიანობაში სამეურნეო და სამენეჯერულო კონტექსში ვარდებიან მაშინ, როცა ეს თვითმმართველობის აკეთებელია და არა დეპუტატის. ანუ კანონშემოქმედებით, თუმცა დეპუტატი როდესაც ყავს პარლამენტში, ალბათ იმედიანად ხარ, რომ ბოლო-ბოლო ამ თვითმმართველობას დეპუტატი მოიაზრებოდა როგორც გარკვეულწილად აი ამ პრობლემების რაიონის წარმომადგენელი პარლამენტში, ლობისტი გადებითი გაგები თუ შეიძლება ასე ითქვას. კი, თუმცა ვფიქრობ, რომ დეპუტატი უნდა იყოს სწორედ კანონშემოქმედებითი ადამიანი, მას სწორად უნდა გათვალოს იმ პრობლემების არსი, რომელიც მის რაიონშია წარმოდგენილი, ამ პრობლემების მოგვარება როგორ შეიძლება, რა კანონი მიიღოს იმისთვის, რომ შეუმსუბუქოს მოსახლეობას ცხოვრებას, ყოფიერებას, შემოსავლების, სამუშაო ფიქრებს. და მხოლოდ თავის რაიონს, არამედ სხვა რაიონებს. აი როგორ ჩამოაყალიბებდით თქვენი აზრით, რა არის გურჯაანის რაიონის მთავარი პრობლემა დღეს? რომელიც შესაძლოა სხვა რეგიონებში იყოს ამ პრობლემა და რა კანონებია საჭირო, რა კანონებს დააყენებ და უშუალოდ დღის წესრიგში რა საკანონმდებლო ცვლილებებს თუ გახდებით პარლამენტის წევრი? ძალიან კარგი, მადლობა ამ კითხვისთვის. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. ინდივიდუალური, რა თქმა უნდა, ყველა რაიონს აქვს ინდივიდუალური პრობლემები, რეგიონსაც აქვს განსაკუთრებული პრობლემები, მაგრამ დავკონკრეტებით და ვიტყვი, რომ გურჯაანის რაიონი არის მეღვინეობის პრობლემა ძალიან ხშირ, მითხოვთ, ყოველ თვილის დროს გურჯაანის გლეხი ელოდება, ესე იგი, ოცნების თული, თქო რა ფასი ექნება გურჯაანს, როგორი იქნება, როგორი მოსავალი იქნება და რა შემოსავალს მიიღებს, ხო? ეს არის გადაუწყვეტელი პრობლემა ამდენი წლის განმავლობაში. ანუ ფაქტიურად სახელმწიფო მიიღო მხოლოდ ერთი გამოსავალი სუბსიდირება გაიღოს და როგორმე გლეხს გადაიღო, ან მიიღოს რაღაცა გარკვეული თანხა, არსაურობს ეს თანხა მისთვის მოსაწონია, არ არის მოსაწონი, თვითგირებულების რამდენ პროცენტ შეიცავს ან არ შეიცავს და რამდენად კმაყოფილია გლეხი. ანუ ერთი ხედვით მიდგომილი პრობლემის გადაწყვეტა ეს, მე თვითონ. ეს არ არის სწორი, რადგან მეუნახეობისთვის ხელშეწყობისთვის სუბსიდირების სწორად და ეფექტურად გაცემა, მე ვფიქრობ, უფრო გაუმჯობესებდა გლეხის მდგომარეობას, მის დაინტერესებას და ჩართულობას მეუნახეობის როლის გაზრდაში და ასევე მარკეტინგის და ანუ მეუნახეობის ახალისება იქნება ერთ-ერთი აუცილებლად ინიციატივა, რომელსაც თქვენ დააყენებთ პარლამენტში. სწორი სუბსიდირები და სწორი მენეჯმენტი ამ დარგის. შემდეგ, ასევე მინდა ხაზი გაუსვა შხამ ქიმიკატების, მარტო მეუნახეობაზე არა აქვს საუბარი, აქვს საუბარია მეხილეობაზე, რადგან გურჯაანის მოსახლეობაში გარკვეულად დიდი ნაწილია გლეხური მეურნეობა დაკავებული, ასევე შხამ ქიმიკატების მონიტორინგის კაცს კონტროლზე, რომელიც დღეს თითქმის კი სმენია, დავკავშირები ვარ წარმოადგენლებს ამ შხამ ქიმიკატების შემოტან დისტრიბუტორებსაც და რა თქმა უნდა დოკუმენტალურად ყველაფერი სწორია, თითქოს ასე ვთქვათ, მაგრამ ფაქტის სახეზეა, გლეხი ვერ იღებს ამ შხამ ქიმიკატებში გადახდილი თანხისგან იმ სიკეთეს, რაც უნდა მიიღოს. წელს დაახლოებით მესამედით დაუშვა მოსავლის, ასე ვთქვათ, ორი მესამედით გაუნადგურდა გლეხს, სწორედ იმიტომ რომ შხამ ქიმიკატები იყო არ იმ ხარისხის არ იყო და კლავს არია გურჯანიდან არ მინდა მაყურებელმა მაყურებელი აქტიურობს კიდევ ერთ ეს არის ხო? დიახ, ისმით, მოგესალმებით. ბატონო ზვიათ, მე ხარ და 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 მე
ახალი დაფუძნებული პარტია ხარ, ხო თქვენ? არა, რესპუბლიკური პარტია ახალი დაფუძნებული არ გახდა. ერთ-ერთი ყველაზე ძველი პარტია. მოკლედ პარტიებს შორის. ზვიადი არ არის ჩიჩიშვილი? არა, ზვიად ყვირალაშვილი. ზვიად ყვირალაშვილია თქვენ შეგეშალათ? აა, უკაცრავად, ბოტიში, ماشي. ბატონ ზვიად გააკეთე. ბატონ, ასე მე მინდა მესამე კომპონენტსაც დაუბრუნოთ, მე მითხრათ რომ პირველი სამი დავშოთ, რას შეესაბაზრებით. და შეგიძლიათ ხუთი პრობლემა დაასახელოთ, შეგვიძლია სამი ახლა თუ რას, ასე ვთქვათ, გაკეთებული გეგმის სახით. მინდა შევეხო ეს ძალიან მნიშვნელოვან დაპკინდებულ თემას გლეხისთვის და ფერმერი მცირე ფერმერისთვის მე ვსაუბრობ ხოლმე მსხვილ ფერმერ მეურნეობაშიც გააჩნია, რა თქმა უნდა მას მსხვილ შემოსავლებიც გააჩნია და უკვე საკუთარ ინვესტიციებს დამოკიდებული, მაგრამ ის მცირე მეწარმე, რომელსაც მართლა ჭირდება დახმარება და მართლა ჭირდება ხელშეწყობა, ძალიან ხშირად მომისმენია გლეხისგან. ნუ შეიძლება რომ იყოს საშუალება დაუშვათ გზელვადიანი სესხით აგროტექნიკის გამოყვანის. ხო, ჩვენ რამდენიმე 2 ან 3 ადამიანი ამას გავერთიანდებოდით, ასე გამოვიტანეთ და ჩვენ მოსავალს ასე უფრო იაფასა თვითკრებულობის დაწევით მოიყვანეთ და უფრო კმაყოფილები იქნებოდით. ამ თემით როდესაც დავინტერესდი, აღმოჩნდა რომ ბანკები მხოლოდ და მხოლოდ გასცემენ ეს იმ ადამიანებს, ვისაც 2ჯერ და 3ჯერ მეტი შემოსავალი აქვს, ანუ შემოსავლის ჭარბი შემოსავლის მატება აქვს, გარკვეული პროცენტი თუ ესეთი აქვს, მაგ იმ გლეხს არ ჭირდება ბანკთან ურთიერთობა და მისგან გამოტანა, ანუ თვითონ უზრუნველყოფს თავის თავს და ასევე 5 წლის გამო 5 წლიან კრედიტების გაცემას თარიან დაკავებული ამ ეტაპისთვის ბანკები, რაც აბსოლუტურად ჩემთვის და იმ გლეხებისთვის მისაღები იქნებოდა, თუ და უშოთ 10-15 20-იანი კრედიტების საშუალება ექნებოდა დაბალ პროცენტით, მაგრამ თუ ჩვენ საუბრობთ სუბსიდიებას და ამ დარგის დახმარებას, სწორედ გზელვადიანი დაბალ პროცენტიანი შესხების საფუძველზე შესაძლებელი იქნება ამ გლეხებისთვის გამოიყვანონ აგროტექნიკები და მათი მოსავალი იყოს უფრო თვითგერებულებით ნაკლები და კმაყოფილი იყოს გლეხი და იყოს ჩართული. მართლა სოფელში ვერ შეგვთ იმენ სამუშაო ადგილს, ანუ ყველა სოფელში რომ ეს სეგმენტი იყოს გამორიცხული. სწორედ აქ უნდა იყოს დასაქმებული და უნდა შეუწყოთ ხელი რომ იმ დასაქმების საფუძველზე მან მიიღოს უფრო მეტი შემოსავალი და უფრო მეტად კმაყოფილი იყოს და არ იყოს მისი დრო ფუჭად დაკარგული. და 20 ნიმის თვალით არ უყურებთ როგორი მოსავალი იქნება, როგორი ამინდები იქნება და ამ განმე რამდენად არ დამოკიდებული იმ მეზობელზე, რომელმაც უნდა მოუხნას ან დაუმუშავოს დაუშვათ იმ აგროტექნიკით ისი. და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ჰქონდა რაღაც პროექტები ამ მიმართულებით. კი, ამ პროგრამები, თუმცა ვეური თუ რომ როგორ იმუშავა ამ პროგრამაში, რა ბანკების მიდგომა სამხრივ. აი ამას მინდა გაუსვა ხაზი. ამ ეს პროგრამა მიგდება, ასე იყო, ნიშნებული იყო ბანკებთან ურთიერთობაზე პირდაპირ მიშულობით, ანუ ბანკი ახორციელებდა ამ ურთიერთობების სტაბილიზაციას. და ბანკების გამო, ну, მოკლედ, მათი მიდგომა აი ამ ხრივ, ცოტა მე ვფიქრობ, რომ გადასახედი, რადგან ბანკი ყოველ შემთხვევაში კრიტერიუმები, დამოკიდებულებები და მიდგომები არ იყო თავსებადი და რამდენიმე ადამიანი თუ ამით ღებულობდა სიკეთეს, უამრავი ადამიანი, რომელსაც ეს ჭირდებოდა, ეს სიკეთე ჭირდებოდა, ამას ვერ იღებდა. როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა? ცოტა მიდგომები ჩავერთვები უკაცრავად. მაგ იყო ესეთი პრობლემა. მე არაერთი ასეთი პროექტი მინახავს. იმ ფონდმა, რომელმაც შეისწავლა წარდგენილი პროექტი და მისცა რეკომენდაცია, რომლის მერეც ეს პროექტი უკვე ბანკებში იქნა წარდგენილი, ბანკმა დააკრედიტოს ეს და დანარჩენ ნაწილს უკვე სახელმწიფო გადაიხდი და პროცენტ სახელმწიფო მოემსახურებოდა, ეს ფონდი მოემსახურებოდა და ასე შემდეგ. ბევრი პროექტი დარჩა შეუსრულებელი. ერთი მარტივი მიზეზის გამო ბანკები იმ ხელა ფინანსურ გარანტიას ითხოვდნენ ქონებრივ გარანტიას, რომელიც ამ ადამიანებს უბრალოდ არ ჰქონდათ. შეფასებებს იმდენად დაბალს აკეთებდნენ, რომ ესენი ვერ ახორციელებდნენ ამას. რატომ არ შეიძლება მაგალითად გაკეთდეს ის, რომ ის პროექტი, რომელიც მოიწონა ამ სპეციალისტთა ჯგუფმა, რომელმაც მისცა რეკომენდაცია, რომ თავად ფონდმა გააკეთოს ის გარანტიები, შექმნას ის გარანტიები, მისცეს, რომლის საფუძველზეც თქვა ბანკი გასცემს შემდგომ კრედიტს. ანუ შესაძლებელია ასეთი მექანიზმების მოფიქრება. ზუიადი, სწორედ ამას ამბობს, რომ სუბსიდირების გონივრული სქემა და არა ის სქემა, რომელიც დღეს არსებობს. ბატონო ვახტანგ, ერთი მაყურებელია ხაზზე, თქვენთან აქვთ კითხვა და მოუსმენთ კითხვა და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. მოგესალმებით, გისმენთ. ესეთი შეკითხვა. რესპუბლიკელები, ვისაც ბატონი თქვენი პარლამენტის თავმჯდომარეს წარმოადგენდა, თქვენი პარტიის უსუფაშვილი, აქ ეხლა შემოვიტანეთ ევროპიდან, რო ღია მართველობა და ღია ჩართულობა უნდა ყოფილიყო კანონმდებლობაში მოქალაქეების. ეს უსუფაშვილმა შეიტანა
იმაში რა ქვია, ამ დაგებრივი და ვიციყვნენ ამ კანონდებლობის კომიტეტის თავმჯდომარეები და ესე ჯოკერივით დააგდო. მაგ ადამიანს რო ესმის, რომ მეტად უნდა ყოფილიყო, რატო თავის თავზე არა იყო ეს ყველაფერი, რომ მეტი ჩაფურობა ყოფილიყო მოკალათეების და რატო თავის ხელის მოწერით არ იქნა დაშებული მოკალათეები კანონდებლობის ცვლილებაში. რატო არ გააკეთეთ ეს? ამას ანუ საკანონმდებლო საქმიანობაში მოკალათეების ჩართულობაზე საუბრობთ? აი, ღია მართლობას გულისხმობ, ბატონოზვია, ღია მართლობას. ხო, ღია მართლობასთან დაკავშირებით. მე გასაგებია, ღია მართლობა პარლამენტისთვის ღია მართლობა არის რა? პარლამენტისთვის ღია მართლობა ეს არის კანონშემოქმედებით პროცესში ცალკეული მოქალაქეების, მოქალაქეთა ჯგუფების, ინტერესთა ჯგუფების ჩართვა. იმიტომ რომ პარლამენტი არ ახორციელებს აღმასრულებელ ხელისუფლებას. ის თავად არ მართავს, ის იღებს კანონებს. და კანონების თვალსაზრისით, ну, რა შეიძლება გითხრათ? მრავალი საკანონმდებლო წინადადება შემოდის პარლამენტში. მარტო ჩემს კომიტეტს, იურიდიულ საბჭოთა კომიტეტს აქვს განხილული მრავალი ათეული საკანონმდებლო წინადადება ამ 4 წლის განმავლობაში და ყველა წინადადება, რომელიც კი იყო შებოსული და შებოდიოდა ამ კომიტეტის სფეროში, იქნა განხილული. ნაწილი იყო მოწონებული, ნაწილი არა, მაგრამ ეს განხილვები დგებოდა. განხილვების დროს ამ პროექტებს, ამ წინადადებებს წარადგენდნენ თანად თავად ამ წინადადების წარმომადგენლები და მათი თანდასწრებით ხდებოდა მსჯელობა და კამათი ამა თუ იმ საკითხებზე. მსგავსი ვითარება იყო მეტნაკლებად სხვა კომიტეტებშიც. ანუ ამ თვალსაზრისით ბევრი რამ გაკეთდა და გაუმჯობესდა. მე მახსოვს წინა პარლამენტები, როდესაც საკანონმდებლო წინადადებები მეც წარმიდგენია და არავის განუხილავს ეს წინადადებები. ესეც იყო. ახლა დაგეგმილი არის და მე იმედი მაქვს, რომ მომდევნო პარლამენტი ამას გააგრძელებს, იმას, რომ ყველა ეს განხილვა, ყველა ამ კანონპროექტის განხილვა უკვე ვებგვერდზე იქნეს ასახული და მოქალაქეებს არა უშუალოდ პარლამენტში მოსვლით შეეძლოთ ჩართვა კანონშემოქმედებით პროცესში, არამედ დისტანციურადაც, აი ამ ვებგვერდის მეშვეობით. ასე რომ ამ მიმართულებით ბევრი ნაბიჯი გადავდგით და იმედი მაქვს, რომ მომდევნო პარლამენტის გააგრძელებს ამ მიმართულებით სვლას და კიდევ უფრო გაუ. ბატონო ვახტანგ, სულ რამდენიმე წუთი გრჩება და მინდა შანსებთან დაკავშირებით და აი შესაძლებლობებთან დაკავშირებით კითხოთ თქვენი აზრით, რამდენ როგორ ფიქრობთ, დაგიჭერთ თუ არა კონკრეტულად თქვენ და ასევე ზოგადად რესპუბლიკელებსაც მოგსაუბარი, მამურჩეველი, როგორ შეაფასებთ თქვენს შანსებს ამარჩევნებზე? Ну шансы გვაქვს. დარწმუნებული მე რომ დარწმუნებით თქვა რომ ჩვენ მივიღებთ რაღაც მაღალ პროცენტს მხარდაჭერას. აი თქვენი მიზანი რა არის, როგორც პარტიის დაუშვათ ამარჩევნებზე რა იქნება პროგრამა მაქსიმუმი დაუშვათ. მოდით, პროგრამა მინიმუმზე ვილაპარაკოთ. მაქსიმუმი მინიმუმიც, მაგრამ მაქსიმუმიც ამურჩევნების გადასაწყვეტია, რასაკვირველია. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამურჩეველი სწორად შეაფასებს რესპუბლიკური პარტიის და მისი პარლამენტში მისი წარმომადგენლების საქმიანობას. ახლა ეს პარტია არ არის, ასე ვთქვათ, ბავშვი, აქვს სამათეულზე მეტი წლის, ვთქვათ, ისტორია. მე ყველაზე ძველი პარტია, მოქმედი პარტია, მოქმედი პარტია 38 წლის წინ დაარსდა ეს პარტია. მე გეტყვით იმას, რომ ის პრინციპები, რომელიც ჩაედო ამ პარტიის საფუძველში, დღემდე უცვლელად მოდის და ჩვენ ჩვენს პოზიციებს არ ვიცვლით ხოლმე. როცა ზოგჯერ ვეთანხმებით იმასაც, რაც მაინცა და მაინც არ მოგწონს, ამასაც ვაკეთებთ და გაგვიკეთებია, იმიტომ რომ თუ მე ვერ ვახერხებ სამი ნაბიჯის გადადგმას მიზნამდე და თანხდებიან მხოლოდ ერთი ნაბიჯის გადადგმაზე, მეც ვთანხდები ამას, რომ მიზანს დავუახლოვდეთ. რასაკვირველია, მირჩევნია სამი ნაბიჯის გადადგმა. მაგრამ ორ ნაბიჯზე კატეგორიულ უარზე არიან. ერთ ნაბიჯზე მოდიან. მაშინ ვთანხდებით. იმიტომ რომ ხვალ უკვე ამ ერთი ნაბიჯის გადადგმის ერე. იქამდე ორი ნაბიჯი დარჩება გადასარკმელი და ისევ სამი ნაბიჯი არ იქნება. თუ სწორად შეაფასებენ იმას, თუ ჩვენ რა გავაკეთეთ?
ჩვენი წინადადებით რა გაკეთდა და ჩვენი წინააღმდეგობის გამო რა ვერ გავიდა და ვერ გავიდა ის რაც არ უნდა გასულიყო ჩვენი აზრით თუ ამას სწორად შეაფასებენ მაშინ ვფიქრობ რომ ცუდი შედეგი არ გვექნება არჩევნებში მე იმედი მაქვს რომ ჩვენ შემდეგი ჩვენი შემდეგი შეხვედრის დროს რესპუბლიკურ პარტიას უკვე თავისი პროგრამის წარდგენას შეიძლება. პროგრამა იქნება ძალიან მალე. დეტალურად ჩვენ სადღაც სექტემბერში, სექტემბრის ბოლოს კიდევ ხვდებით ერთმანეთს, კიდევ გეკუთვნით საეთერო დრო და მე იმედი მაქვს რომ პროგრამულ პრიორიტეტებზე დაწროლებით. პირველ რიცხვში უკვე პროგრამა მზადდება. რამდენიმე წამით შეიძლება. წარსულის ქონა მომავლის პარტია, ასეც არის თქვენი პარტიის თავმჯდომარეს. ამომრჩეველს მიმართთან მიმართვასთან დაკავშირებით თუ სულ 30 წამი დაგვჭა, თუ არ ცდები თუ აქცურული ამომრჩევლის მიმართ მე მოგვართავთ ასე გავთავისუფლდეთ ყველა ჭირისაგან რაც კი ვინმეს გჭირს ეს გავთავისუფლება შესაძლებელი იქნება თუ ერთად დავდგებით ერთად უნდა გავთავისუფლდეთ თქვენს მეც ჩვენს და მაშინ მომავალი იქნება ბევრად უკეთესი დიდი მადლობა დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ, დიდი მადლობა ბატონო ზვიად. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ უსუფაშვილი რესპუბლიკელების მაჟორიტარობის კანდიდატები გურჯაანში ბატონი ზვიად ყვირალაშვილი და დიდუბეში ბატონი ვახტანგ ხმალაძე. არჩევნები 2016 ზუსტად 9 საათზე დღის აქტუალური პოლიტიკური თემებით ანალიტიკოსებთან ბაქარ ბერეკაშვილთან და მათე გაბიცინაშვილთან ერთად დაბრუნდება. ხვალ დელეთერს კი ნიკა კაცია და თამარ ფიროსმანაშვილი წარმოგიდგენთ ჩვენ მეგემშვიდობებით 5 შაბათამდე კარგად ბრძანდებოდეთ ბედნიერ საღამოს გისურვებთ